ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულების პროცესსა და ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებზე მოამბის სტუმრებთან ვილაპარაკებთ რამდენიმე წუთში ჩემ შეკითხვებს. პარტია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი გიორგი ვოლსკი უპასუხებს, მანამდე კი პირდაპირ ეთერს პარტია ლელოს ერთ-ერთი ლიდერ დეპუტატ სალომე სამადაშვილს უთმობთ. მოგესალმებით ქალბატონ სალომე, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. ქალბატონ სალომე, ინტერვიუ მინდა ევროკავშირის 12 პუნქტის შესრულებით დავიწყოთ იმ პროცესით, რომელიც მიმდინარეობს ქვეყანაში. ოპოზიციის წარმომადგენლებს ჰქონდათ შეხვედრები მონიტორინგის საბჭოს წევრებთან და თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ კონკრეტულად როგორი იყო მათი შეფასება საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარე პროცესთან დაკავშირებით. Პირველ რიგში უნდა განმარტოთ, რომ ევროსაბჭოს წარმომადგენლები, რომლებიც იყვნენ ჩამოსული, ისინი არ არიან ის, ვინც აკეთებს შეფასებას ევროკავშირის მოთხოვნების შესრულებაზე, ანუ ევროსაბჭო სხვა არის და ევროკავშირი სხვა არის, ამიტომ ევროკავშირის კონკრეტულად მოთხოვნების შესრულებას რაც შეეხება, ამას აკეთებს ევროკომისია, თუმცა ცხადია ევროსაბჭოს ასე ვთქვათ, დასკვნას იღებს მხედველობაში, განსაკუთრებით იმ მიმართულებით, რაც არის ამ ორგანიზაციის მანდატი, ეს არის დემოკრატია, კანონის უზენაესობა და ასე შემდეგ. დელეგაცია, ასე ვთქვათ, ჩამოსული იყო იმისთვის, რომ გაეცნო რა ვითარება არის შექმნილი ქვეყანაში, მათ ვფიქრობ ძალიან გაუკვირდათ. როდესაც გაიგეს, რომ ქართული ოცნება იტყუება და ქართულ ხალხს ატყუებს, რომ თითქოს ვენეციის კომისიის დასკვნები სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, როგორც სასამართლო რეფორმის თაობაზე, ასევე დეოლიგარქიზაციის კანონზე არის პოზიტიური, იმიტომ რომ ცხადია ეს დასკვნები არ არის არანაირად პოზიტიური პირიქით, საკმაოდ კი არა მკვეთრად კრიტიკულია. ისინი დაინტერესდნენ, აპირებს თუ არა ქართული ოცნება, რომ გაითვალისწინოს ვენეციის კომისიის დასკვნები, იმიტომ რომ ამის გარეშე ყველას ესმის, რომ შეფასება, მათ შორის ევროკავშირისაც მომავალში იქნება ნეგატიური. Ну, амазе ჩვენ პასუხს ქართული ოცნების მაგივრად ცხადია ვერ გავცემთ. Да ზოგადად ისინი, ასე ვთქვათ, დაინტერესებული იყვნენ ყველა იმ რეფორმების მიმდინარეობით, რაც უნდა ხდებოდეს 12 პუნქტის მოთხოვნის კონტექსტში. იმიტომ რომ ვითარება რო არასახარბიელო არის, ევროკომისიის წარმომადგენლები, რომლებიც ჩამოსული იყვნენ რამდენიმე კვირის წინ საქართველოში, ანუ უშუალოდ ის ხალხი, ვინც აკეთებს შეფასებებს, როგორ მიმდინარეობს ჩვენი მოთხოვნების შესრულება, მათი შეფასება წინასწარი იყო მკვეთრად ნეგატიური და მათ პირდაპირ თქვეს, რომ დღეს რო მიიღებოდეს გადაწყვეტილება, არავითარ კანდიდატის სტატუსს ქვეყანა არ მიიღებს, იმიტომ რომ მოთხოვნების უმრავლესობა, დიდი უმრავლესობა ფაქტიურად შეიძლება ერთი მოთხოვნის გამოკლებით დღემდე არ არის შესრულებული. ქალბატონ სალომე, ახლა ვენეციის კომისიის რეკომენდაციები ცნობილია, პარლამენტი ელოდება ეუთო ოდირის შეფასებას ორ კანონის ორ ინიციატივასთან დაკავშირებით. როგორია თქვენი მოლოდინი, როგორ უნდა წარიმართოს პარლამენტში კონკრეტულად დეოლიგარქიზაციისა და საერთო სასამართლოების შესახებ კანონში დაგეგმილ ცვლილებებზე სამუშაო პროცესი? რა მოლოდინი გაქვთ თქვენ ქართული ოცნების მხრიდან და აქვს თუ არა ოპოზიციას რაიმე კონკრეტული შეთავაზება? ოპოზიციას ძალიან ბევრი კონკრეტული შეთავაზებები აქვს და ეს შეთავაზებები დიდი ხანია არის ჩაშვებული უკვე სისტემაში. ამიტომ ქართული ოცნება, აი ისე რაღაც უკვე რაღაც გაფუჭებულ იმას დაემსგავსა, იცით, ჩანაწერს ქართული ოცნების გზავნილები, ერთი და იგივეს იმეორებენ, ოღონდ ისე რომ თვითონაც არ ჯერათ ამ ტყუილების და რა თქმა უნდა ტყუილს რამდენჯერაც გაიმეორებ, ძალა ეკარგება და უკვე არც არავის სხვა საღარჯერა არც ქვეყნის შიგნით, არც ქვეყნის გარეთ. ამიტომ ეხლა ისევ იგივე წრეზე წავიდნენ და კიდევ საუბრობენ იმაზე, რომ აი ოპოზიცია რაღაც სამუშაო ჯგუფებში არ სამუშაო ჯგუფებში ვინ შევიდნენ არასამთავრობო ორგანიზაციები, ისინც გავიდნენ, იმიტომ რომ აზრი არ ქონდა იმ სამუშაო ჯგუფებში ყოფნას ყველა დარწმუნდა, როგორც ვაფრთხილებდი თავიდან. რა შეეხება შეთავაზებებს, მე შემიძლია ვისაუბრო ლელოს სახელით. დიახ. ლელომ დააინიცირა პარლამენტში არაერთი ინიციატივა, რაც უკავშირდება ევროკავშირის მოთხოვნის შესრულებას და ეხლა ბევრი რო არ ვისაუბროთ, ვისაუბრებ ყველაზე ადვილად გასაგებ და მნიშვნელოვან თემაზე, როგორც არის კორუფცია, ხო? იმიტომ რომ ქართული ოცნების პირობებში საქართველოში ელიტურმა კორუფციამ, ასე ვთქვათ, გაიფურჩქნა, ეს მართალია თვითონ მიაჩნიათ მართველი გუნდის წევრებს, რომ მაგალითად ცოლის ძმა ნათესავი არ არის, ან ვიღაცა ბიძაშვილი, გარე ბიძაშვილი არ არის ნათესავი, მაგრამ აი ელიტურ კორუფციაზე რო ვსაუბრობ, ვსაუბრობ სწორედ იმაზე, რომ ქართული ოცნების
დეპუტატები და მათთან დაკავშირებული ოჯახური კლანები იგებენ ამ ქვეყანაში ყველა ტენდერს, მაგალითად, ხო, ეს არის კორუფციის ფაქტი. და ბევრი სხვა დაგროვებული, ბევრი, ასე ვთქვათ, უკვე მონაცემები, რომ კორუფციაში ჩაახრჩვეს რეალურად ეს ქვეყანა და ამიტომ ვერ ვითარდება, ამიტომ ღარიბდება საქართველოს ყველა მოქალაქე, იმიტომ რომ კორუფცია თავრობაში ნიშნავს სიღარიბეს მოქალაქეებს. ჩვენ მოგვთხოვა ევროკავშირმას ცალსახად, რომ უნდა გაატაროთ ანტიკორუფციული სერიოზული რეფორმა. და რა იყო მთავარი მოთხოვნა მათი? რომ შეიქმნას ქვეყანაში დამოუკიდებელი ანტიკორუფციული საგამოძიებო შესაბამისი უწყება, რომელსაც ექნება ინსტიტუციური დამოუკიდებლობა, ანუ ის შეძლებს, რომ გამოიძიოს ყველა და ყველაფერი, რაც უკავშირდება კორუფციას, და რა გააკეთა ქართულმა ოცნებამ. ქართულმა ოცნებამ და შესაბამისი კანონპროექტი ჩვენ დავაინიცირეთ დიდი ხნის წინ, ჯერ კიდევ ევროკავშირის მოთხოვნებამდე, იმიტომ რომ ეს არის ფუნდამენტური განსხვავება ისეთ პოლიტიკურ ძალას, როგორიც არის ლელო, და ისეთ პოლიტიკურ ძალას შორის, როგორც არის ქართული ოცნება. იმიტომ რომ ლელოს ევროკავშირის მოთხოვნები არ სჭირდება, რომ სწორი ინიციატივებით გამოვიდეს, იმ ინიციატივით, რაც სჭირდება ამ ქვეყანას. და ამიტომ ანტიკორუფციული რეფორმა ლელომ დააინიცირა ჯერ კიდევ მანამდე, სანამ კანდიდატის სტატუსზე იყო საუბარი. ვინ უშრიდა ხელს ქართულ ოცნებას? აეღო ჩვენი ინიციატივა დამოუკიდებელი სააგენტოს შექმნის შესახებ, ანტიკორუფციულის, და მიიღო, გაეფორმებინა როგორც საკუთარი ინიციატივა. არავინ არ უშლიდა ხელს და არავინ არ შეეწინააღმდეგებოდა, იმიტომ რომ ჩვენი დღესასწრები არის ამ ქვეყნისთვის გამარჯვების მიღწევა და არა ის, რომ ჩვენ რაღაც პოლიტიკური ქულები დავიწეროთ. ამის ნაცვლად ქართულმა ოცნებამ შექმნა რაღაცა ბუტაფორიული წარმონაქმნი, სადაც, ესე იგი, ღარიბაშვილი, წარმოიდგინეთ, ხო, ანუ აბსურდი, არ უნდა იყო ექსპერტი, არც იურისტი არ უნდა იყო, არც კორუფციის ექსპერტი, რომ მიხვდა რამდენად აბსურდული მოცემულობაა, რომ ირაკლი ღარიბაშვილი საკუთარ ცოლს ტყეებს რო უფორმებს, ხო, გახსოვთ ბაკურიანში, და საკუთარი დიდი კლანი რო ყავს ლევამოსული, და ღარიბაშვილი, რომელიც თავის დროზე ბიზნაივანიშვილმა გააგდო ერთხელ უკვე სწორედ კორუფციული კლანის ინტერესების გამო, ერთხელ ხო გახსოვთ, რო გააგდო პრემიერ-მინისტრობიდან, არა, აი მაგ ამბავზე იყო სწორედ, რო კორუფცია და ღარიბაშვილის კლანი ძალიან ახლოს არიან ერთმანეთთან. ეხლა ღარიბაშვილი გვეუბნება, რომ შექმნის სტრუქტურას, იმის დირექტორს თვითონ დანიშნავს, თვითონ ღარიბაშვილი, და ეს იქნება ანტიკორუფციული უწყება, რომელსაც საგამოძიებო ფუნქცია არ ექნება, და ის იქნება იმუშავებს კორუფციაზე და დაუპირისპირდება ღარიბაშვილის კლანს და ყველა სხვა კლანს და საერთოდ აღმოფხვრის კორუფციას. ეხლა აი ესეთი ტყუილით, აი ეს, რა ვიცი, ეხლა 6 წლის ბავშვს ვერ მოატყუებ, ხო, იმას კი არა, ევროკომისიას, რომელსაც უზარმაზარი ბიუროკრატია ყავს, რომელიც აფასებს შენ რეალურად რას აკეთებ. აი სად უნდა წავიდეს ქართული ოცნება ესეთი ტყუილები და ვინ უნდა მოატყუოს? ვერსად ვერ წავა. და ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობთ ჩვენ, როცა გვეკითხებით რა უნდა გააკეთოს ოპოზიციამ. ოპოზიციამ გააკეთა უკვე ბევრი რამე. იგივე შემიძლია ვისაუბროთ ცლად ასევე სასამართლო რეფორმას, რაც შეეხება. არც ერთი ნაბიჯი წინ და ჩვენ დიდი ხნის წინ შევიტანეთ შესაბამის საკანონმდებლო ინიციატივები, რაც შეეხება ამ თემას. ამიტომ ჩვენი ინიციატივები, ჩვენი ნაბიჯები, რაც არის შეთავაზება, რა უნდა გაკეთდეს, დიდი ხანია ცნობილია და არა მხოლოდ ცნობილია, ფორმალური სახე აქვს მიცემული საკანონმდებლო ინიციატივების სახით. თუ არ არის პოლიტიკური ნება, რომ ეს ყველაფერი აღსრულდეს, ჩვენ უმცირესობაში იმიტომ ვართ სამწუხაროდ პარლამენტში, რომ არ გვაქვს ხმები, რომ ის კანონები გავიტანოთ, რომელიც ჩვენ გვინდოდა, თორე ცხადია, ესეც სისულელეს არავინ არ გააკეთებდა და რუსულ კანონს არავინ არ გაიტანდა, როგორც ქართულმა ოცნებამ ერთხელ დააჭირა. საქართველოს ევროპული მომავლისა და დასავლური კურსის შესახებ, ასევე 12 რეკომენდაციის მიმართულებით საკმაოდ ბევრი განცხადება გააკეთა გასული დღეების განმავლობაში სალომე ზურაბიშვილმა. საქართველოს პრეზიდენტი ხვალ უნდა მოვიდეს პარლამენტში წლიური მოხსენებით. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ მოლოდინია, რომ იგი ძირითადად აქცენტს სწორედ 12 რეკომენდაციაზე გააკეთებს. როგორ, რა სახის მოხსენებას ელოდებით პრეზიდენტისგან თქვენ და ელოდებით თუ არა, რომ მა შეიძლება რაღაცა კონკრეტული ნაბიჯები გადადგას? ხო, ახლა პირველ რიგში ის, რაც ვთქვა სალომე ზურაბიშვილმა, ფიქრობ, რომ უნდა იყოს საყურადღებო ხალხისთვის, იმ ხალხისთვის, ვინც არ ვიცი, შეიძლება არსებობს კიდე ხალხი, ვინც თავს იტყუებს, რომ ქართული ოცნება არის პროევროპული პოლიტიკური ძალა. ესეთ ხალხი თუ კიდე არსებობს და ახლა გვისმენს მათ ყურადღებას, მივაპყრობ იმ ფაქტს, რომ მე სალომე ზურაბიშვილის ოპონენტი ვიყავი ყოველთვის და ძალიან კაცრად ვყავ შეფასებული ის არაერთხელ. ქართულმა ოცნებამ
როგორც დღეს დინარაძემ შეახსენა საზოგადოება, საკუთარი ხელით უზრუნველყო ის, რომ არჩეულიყო აღნიშნული ქალბატონი პრეზიდენტად ჩვენი ქვეყნის. და დღეს, აი ამიხსენით, რა ინტერესი შეიძლება ჰქონდეს ქვეყნის პრეზიდენტს, რომელიც ქართული უცნების მხარდაჭერით მოვიდა ხელისუფლების პრეზიდენტის პოსტზე, რომ ისაუბროს იმაზე, რომ ქართულმა უცნებამ არათუ მოთხოვნები არ შეასრულა, არამედ დღეს გაუგებარი გახადა უკვე მართველმა გუნდმა, რა უნდა, ანუ რა მხარეს არის, აი რომელ მხარეს არის, ევროკავშირში უნდა მართლა, თუ უნდა იქ სადაც დღეს მათ ტაშს უკრავენ, იმიტომ რომ ტაშს ქართულოსნებას დღეს უკრავს ერთადერთი ხელისუფლება, ეს არის ვლადიმერ პუტინის რეჟიმი. და ნახეთ მათი განცხადებები მორიგჯერზე დღეს რა თქვეს, რომ რუსული კანონის გატანა თურმე ეს იყო სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი საქართველოსთვის და დასავლეთმა ხელი შეუშალა და მათმა აგენტებმა და ჯაშუშებმა ჩვენს ქვეყანაში. ხო, ამიტომ სალომე ზურაბიშვილს არანაირი პოლიტიკური ინტერესი არ შეიძლება რომ ჰქონდეს, გარდა იმისა, რომ ფიქრობ, ის არის განწყობილი იქითკენ, რომ ხელი შეუწყოს მართლაც ამ ქვეყნის ევროპულ მომავალს და იცის, რომ ეს არის ისტორიული შანსი, რომლის დაკარგვაც ძალიან მძიმე დაუჯდება ჩვენს ქვეყანას. ამიტომ მე არ ვიცი რა სიტყვის ის ხვალ, მე იმედი მაქვს, რომ ის ეტყვის სიმართლეს ქართულ ხალხს, მე იმედი მაქვს, რომ ის მოიქცევა როგორც პრეზიდენტი, რომელიც არის ქვეყნის პრეზიდენტი, ხალხის პრეზიდენტი და არა მდინარაძის პრეზიდენტი, რომელიც დღეს ამადლის მას, რომ და ეუბნება, რომ შენ ჩემი პრეზიდენტი ხარ, რომ მე აგირჩიეო და რა უფლებით ლაპარაკობს სიმართლესო, სიმართლის საუბარს უგრძალავენ მას. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ პირველ რიგში ხვალ პრეზიდენტი ეტყვის სიმართლეს პარლამენტის ტრიბუნიდან ქართულ ხალხს იმ გამოწვევებზე, რომელიც დღეს ჩვენი ქვეყნის წინაშეა. მადლობა ქალბატონ სალომე გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობთ. მოამბის შეკითხვის პარტია ლელოს ერთ-ერთი ლიდერი დეპუტატი სალომე სამადაშვილი პასუხობდა.